Ponisis municipalitetis ახლად არჩეული გამგებელი გოგი მეშოლიანი დღეს ოფიციალურად შეუდგა უფლება მოსილების შესრულებას. Მან გამგებლობის თანამშრომლებთან ერთად განიხილა რიგი საკითხები. Თუ რა საკითხები განიხილა და რა ცვლილებებს უნდა ელოდეს საზოგადოება ახალი ხელმძღვანელისგან, ამ თემებზე სამაუწყებლო კომპანია ბოლნელი ბონისის გამგებელს გაესაუბრა. Ბატონო გოგი, დღეს თქვენ შეუდექით თქვენს უფლებამოსილების შესრულებას, პირველ რიგში ლოცავთ წარმატებებს გისურვებთ. Მე მაინტერესებს, რა არის პირველი, რაც დღეს თქვენ გააკეთეთ თქვენი სამუშაოს დაწყებისთვის? Ორმეს მადლობა. თქვენ ალბათ გაქვთ ინფორმაცია, რომ მე დავესწარი მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომას. ამის შემდეგ მე გამგეობის და მუნიციპალიტეტის თანამშრომლებთან ერთად გავიარეთ ისაკითხები, რომელიც მუნიციპალიტეტის უახლეს ხდომაზე ჩვენს მიერ უნდა იქნას შეტანილი და რომელიც შეეხება გამგეობის სტრუქტურის ოპტიმიზაციას და მის შესაბამისობაში მოყვანას ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსთან. თქვენ იცით, რომ ჩვენ გვყავდა 15 თანამდებობის პირი. თანამდებობის პირის ნება განსაზღვრულია კოდექსით და გულისხმობს გამგებელს, მის მოადგილეებს და სამსახურის ხელმძღვანელებს. და ახალი კოდექსის მოთხოვნების შესაბამისად თანამდებობის პირების რაოდენობა უნდა განისაზღვროს 13 ერთეულით. და შესაბამისად ხდება რამდენიმე სამსახურის გაერთიანება, რაც იწვევს მათი დებულების ცვლილებებს, სხვადია გამგებლობის დებულების ცვლილებებსაც. და ამ ცვლილებების მომზადების შემდეგ საკრებულოში ჩვენ შევალთ ახალი სტრუქტურით, რის დამტკიცების შემდეგაც ჩვენ დავიწყებთ ფუნქციონირებას სრული ენერგიით. როგორც ვიცით, სამსახურის უფროსებს ამატაზე შეჩერებული აქვთ უფლებამოსილება. ეს რამდენად არის დადასტურებული, უკვე გამოვიდა ამის შესაბამისი აქტი და კანონი? და თუ შეგიძლიათ, რომ გვითხრათ, რომელი სამსახურები ერთიანდებიან და ძველი სამსახურის უფროსები დაბრუნდებიან თუ არა, თუ მოხდება ჩანაცვლება მათი? ერთიანდება რამდენიმე სამსახური. კონკრეტულად ამ ეტაპზე გაერთიანება შეეხება საფინანსო სამსახურს და შეზღუდვების სამსახურს. გარდა ამისა გაერთიანდება ჯანდაცვის და სოციალური სამსახურები და მასთან ერთად გაერთიანდება კულტურისა და სპორტის სამსახური. ანუ ერთი საკმაოდ დიდი მოცულობითი სამსახური შეიქმნება და შეიქმნება ახალი სამსახური, შიდა აუდიტის სამსახური. შიდა აუდიტის სამსახური შექმნაც არის ახალი კოდექსის მოთხოვნა. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რომელიც შეეხება ძველი სამსახურის უფროსების თანამდებობის შენარჩუნებას და თუ ახალი კადრების მოზიდვას, მე გეტყვით, რომ იქნება შერეული პროცესი, გვეყოლება ახალი სამსახურის უფროსებიც და იქნებიან ადამიანები, რომლებიც თანამდებობას შეინარჩუნებენ. თვითმმართველობის ახალი კოდექსის თანახმად ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულები აღარ ეყოლება. თქვენ გეგმავთ თუ არა, ყავდეთ თქვენი წამხლად აქვს გამგებელს ან არჩეულ მერს უფლება ყავდეს საკუთარი წარმომადგენელი. თქვენ გეყოლებათ თუ არა სოფლებში თქვენი წარმომადგენელი? რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ ჩვენი წარმომადგენლების დანიშნას, ანუ გამგებლის წარმომადგენლების დანიშნას ტერიტორიულ ორგანოებში. და მე ვთვლი, რომ ჩვენს მოსახლეობასთან ურთიერთობისთვის ეს არის აუცილებელი რგოლი, რათა ეს კომუნიკაცია არ დაერღვეს და შევინარჩუნოთ მაქსიმალურად მაღალი დონე ამ ურთიერთობებს. ჩვენთვის რამდენად ზუსტი ინფორმაცია მე რაც მაქვს, ასევე იგეგმება თითქოს მუნიციპალიტეტში შექმნას სამსახური, რომელიც ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულ, ანუ სპეციალური სამსახური იქნება, რომელიც მონიტორინგს გაუწევს წარმომადგენლებს. ეს რამდენად რეალური არის ეს ინფორმაცია? დაგეგმილია შეიქმნას განყოფილება, რომელიც არა მხოლოდ მონიტორინგს გაუწევს, არამედ დახმარებასაც გაუწევს ჩვენ წარმომადგენლებს ტერიტორიული ორგანოების. ეს იქნება საკმაოდ დიდი სამსახური და მნიშვნელოვანი სამსახური და ჩვენ თვლით, რომ ამ სამსახურის ფუნქციონირება უნდა შეგვიწყოს ხელი იმაში, რომ ეს ვაკუმი არ შეიქმნას რწმუნებულების ინსტიტუტის გაუქმებით. თქვენ როგორც ისეთ რწმუნებულებს, გარდა იმისა, რომ ჩვენ ყავდა თითოეულ ტერიტორიულ ერთეულში რწმუნებული, ჰქონდა თავისი მცირე აპარატი, რომელიც პრაქტიკულად ემსახურებოდა გარკვეულ ადმინისტრაციულ ფუნქციებს. ახლა იმისათვის, რომ ამ გარდამავალ ეტაპზე ეს ფუნქციები არ დაიკარგოს,
ჩვენ შევძლოთ სრულყოფილი კომუნიკაცია ჩვენს მოსახლეობასთან. ეს ახალი განყოფილება ამ ვაკუუმში ავსებს და ჩვენ ფიქრობთ, რომ ისი ეფექტური ფუნქციონირება საკმაოდ ადვილს გახდის ჩვენს ურთიერთობას განსაკუთრებით დაშორებულ სოფლებთან, სადაც დაუშვათ სისტემატური და ყოველდღიური ურთიერთობა გამგებების მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს ვერ ექნებათ. ეთ კიდე მაინტერესებს, როდის დაინიშნებიან მოადგილეები და თუ შეგიძლიათ გითხრათ, ვინ იქნება თქვენი პირველი მოადგილე და დანარჩენი? ამ ეტაპზე ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ გვაქვს, რამდენიმე კანდიდატურა განიხილება. როგორც კი გვექნება ინფორმაცია, დადასტურებული ინფორმაცია, ვინ იქნება ჩემი მოადგილე, პირდებით, რომ პირველად ინფორმაციას მოგაზრდით თქვენ. წარმატებას გისურვებთ.